მოკლედ, როგორც მოვიცალე ხატი, ვისთვის ბატონ დანიელი აღარ დადის კემპში, აღარ მიწევს ბევრი სიარული და დავიწყე ხატვა. ჯერ თვალი დავხატე, არ ვიცი რა გამოვა, ისე მაინტერესებს, ისე მაინტერესებს. მოკლედ დანარჩენს ალბათ ხვალ გავაგრძელებ, ნახოთ, მაგრამ განახებთ როგორ დავიწყებ. ნეტავ რა იხატება? აა, მაინტერესებს. ხელი. ტი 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 ტი. ოპ. მოკლედ შემდეგი დღე თუ რა ვიცი, რომელიღაცა დღეა. ვივარჯიშე, ადრე მეგონა რომ აი როდესაც ხარ კრეატიულ, როდესაც აკეთებ რაღაცას ხატავ ან კრეატიულად მუშაობ, დისციპლინა უშლის კრეატივს ხელს, რატომ მეგონა არ ვიცი და ჩვეულებრივად ვარჯიშობ, ყველაფერს ვაკეთებ ისე რაც უნდა გავაკეთო და მშვენივრად ვხატავ, მინდა მითხრა. პირიქით უფრო მეხმარება, უფრო მეტი ენერგია მაქვს და ასე შემდეგ, ანუ ეს უთხრა პოზა არის. მოკლედ ახლა განახებთ, თან თხილს მივირთმევ და ახლა განახებთ. ტა-და! ჯერ დასრულებული არ არის. ვაგრძელებ და მალე დასრულებულ ვერსიას შემოგთავაზებთ. აბა დროებით. მიყვარხართ, უპირობოდ მიყვარხართ. მოვრჩი დახატვას. მზად ხართ ნახოთ რა გამოვიდა? 1 2 3. ბადლერი და ბედნიერი.